მე ოთხე სტუმარი მოვიწვიოთ ახლა განსაკუთრებულად კარგად იცის მან კლასიკური მუსიკა ზოგადად რა ფერი რა მოძრაობა და რა პაუზა ჭირდება ამა თუ იმ გუმბერას კომპოზიტორს იმისათვის რომ ვიზუალური და ემოციური და ხმოვანი კავშირი მივიდეს სწორად მაყურებელთან უნჭირესი მოცეკვავე და ქორეოგრაფი მარიამ ალექსიძე ხოთ მარიამ Marian, ძალიან მიხარია რომ ჩვენთან ხართ. იმდენი ხანია გელოდებით რომ დაემთხვას თქვენი გრაფიკი და მოხვიდეთ ჩვენთან, რომ მიხარია რომ დღეს ჩვენთან ხართ, დაგბრძანდით. და განსაკუთრებით მიხარია ასევე ის კომპოზიტორი რომელზეც ჩვენ ახლა ვისაუბრებთ. თუმცა ვიდრე იოჰანს მივადგებით, დავიხსენებთ. მოდი დავიწყოთ თავარიდან, თქვენი პროფესიის არჩევანიდან, რომელიც არც ისე რთული, თუმცა არც მარტივი იქნებოდა თქვენი გენიალური მამის შემოქმედების ფონზე. დიდი მადლობა მოწვევისთვის, მისალმები თქვენ სტუმრებს. ჩემი პროფესია ჩემ დაბადებასთან ერთად დაიწყო ცეკვა. Da, ცეკვასთან ერთად მუსიკაც ერთობლიობა, ცეკვის და მუსიკის და. Შემდეგ უკვე ქორეოგრაფია მოულოდნელად მოვიდა ჩემ ცხოვრებაში, მართლაც ჩემი მამის გიორგი ალექსიძის შემდეგ არც ვიფიქრებდი ამას და ეს ერთგვარად დიდ ტკივილსაც უკავშირდება მამის წასვლას და ჩემ პირველ ნაბიჯებს ქორეოგრაფიაში. ვინაიდან მუშაობდი მამასთან და ვიყავი მისი შემოქმედებითი პროცესის თანამონაწილე და ეს იყო უდიდესი ბედნიერება, ყოფილიყავი მოცეკვავე მის დადგმებში, მის შემოქმედებაში. მოულოდნელად ბევრი ფიქრის გარეშე მოხდა ეს ერთბაშად შევედი დარბაში და ჩემი ცხოვრება შეიცვალა. იმპროვიზაცია, მოცეკვავის იმპროვიზაცია შეიცვალა, დავიწყე ფიქრი უკვე როგორც ქორეოგრაფმა, გვერდიდან შევხედე ამ პროფესიას. ქონდა თუ არა ასევე ამ ყველაფერს ის გავლენას, რომ დედა არის ფანტასტიკური მოცეკვავე და პედაგოგი და არის თუ არა ეს სინთეზი, ეს დუეტი იმის წინაპირობა, რომ თქვენ ძალიან კრიტიკულად უყურებდეთ მოცეკვავეს და ასევე იცოდეთ ძალიან კარგად რა ხდება მის გონებაში და ორგანიზმში. რა თქმა უნდა, ბავშვობიდან იყო ეს დიდი პასუხისმგებლობა, დედა წამყვანი ბალერინა, მამა ქორეოგრაფი, სამხატვრო ხელმძღვანელი და ალბათ ჩემში მათი თვისებები, ასე ვთქვათ, შერწყმულია და ისინი არიან ჩემთვის მაგალითები. ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ასე ვთქვათ, პირველი ქალი ქორეოგრაფის ესე ვთქვათ ტიტული გერგება. მე მგონი ეს ის ოცნება, რომელსაც ალბათ ყველა ოცნებობს, ყველა მოცეკვავე. არის თუ არა რამე ისეთი ოცნება, რაც დაგჭათ ჯერ კიდევ აუსრულებელ? რაღაცაერთ ისე მივეჩვიე, რომ ჩემ ოცნებებს ვისახავ მიზნად რა ის, რომ საქართველოში დაფუძნდა პირველი თანამედროვე ბალეტის დასი გიორგი ალექსიძის სახელობის თბილისის თანამედროვე ბალეტი ახდა. შესაბამისად იმისათვის, რომ ეს საქმე წინ წავიდეს, განვითარდეს და იყოს ყოველთვის შესაფერი სიმაღლეზე და ატაროს გიორგი ალექსიძის სახელი ღირსეულად და განავითაროს თანამედროვე ქორეოგრაფია, ამას დიდი შრომა სჭირდება და ეს წინსვლა, მიზნების დასახვა და დიდი შთაგონების წყაროა ერთი მხრივ. რომ დავუპირისპიროთ, თუ შეიძლება, კლასიკური ბალეტი და თანამედროვე ბალეტი. თუმცა ალბათ თანამედროვე ბალეტს კიდევ ძალიან ბევრი და ხარისხება ჭირდება, იმიტომ რომ ბალანშინი აღარ ითვლება, შეიძლება ითქვას თანამედროვე, ჯერომ რობინსიც უკვე კლასიკად არის ქცეული და ის თანამედროვეობა, რომელსაც მარიამ ალექსიძე ქმნის, არის ალბათ ულტრა თანამედროვე და აბსოლუტურად 21 საუკუნის გარემოების ნაყოფი. რა არის ის უმთავრესი, რასაც ეძებს მარიამ ალექსიძე და ვინ არის მთავარ როლში, როდესაც დგამთ ულტრა თანამედროვე ბალეტს? ისიც რომ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია კომპოზიტორებთან მუშაობა, მოქმედ კომპოზიტორებთან მუშაობა, რომ სპეციალურად თანამედროვე ქორეოგრაფიისთვის შეიქმნას საბალეტო მუსიკა.
იმ ჩანაფიქრისთვის, რაც აქვს იმ იდეებისთვის, იმ კონცეფციებისთვის, რაც აქვს ქორეოგრაფს და შესაბამისად ეს პლასტიკა, თანამედროვე პლასტიკა, ახალი პლასტიკა იბადება. Თუმცა ჩემი ქორეოგრაფიული ლექსიკა არის დაფუძნებული ნეოკლასიკაზე. Balanchini, Gheorghe Alexidze, Ratkmaunda, ეს არის ასე ვთქვათ ის საფუძველი, რასაც ვერ გავექცევით, ამან ძალიან დიდი გავლენა მოახდინა ყველა შემდგომი თაობის ქორეოგრაფზე დღემდე და ეს მნიშვნელოვანია, რომ არ დავივიწყოთ და აი თუ რაზე ვაგებთ ჩვენ ნაბიჯებს, რასაც დღეს ვადგამთ, მაგრამ აი ეს ახალი მუსიკა, აი ეს პროცესების გაცვლა კომპოზიტორთან, მუსიკოს შემსრულებლებთან, ეს კიდევ ახალ, ასე ვთქვათ, პლასტიკურ იდეებსაც აჩენს და ახალ ქორეოგრაფიულ ენას და ძალიან მნიშვნელოვანია ასევე აი ეს კავშირი, დიალოგი კლასიკურ მუსიკასა და ადრეულ მუსიკასა და თანამედროვე მუსიკას შორის. და აი თითქმის აი ჩემი დადგმებისთვის, აი მუსიკალურ ვერსიებში მე ვცდილობ აი გავაკეთვა ესეთი სინთეზი და დავაკავშირო თანამედროვე მუსიკა კლასიკურ მუსიკასთან და ესეც გარკვეულწილად ახალი ენა, ასე ვთქვათ. მარიამ, რამდენად გაგიჭირდათ არჩევა დღევანდელი დღისთვის თქვენი ცხოვრების მთავარი მელოდიის? ბახი ჩემ ცხოვრებაში შემოვიდა ძალიან ნელა, ფაქიზად, აი ბევრი ფიქრით და მუშაობით, იმიტომ რომ ჯერ კიდე ცეკვავდი, როდესაც დავესწარი მამას საუბარს თავის სტუდენტთან, ქორეოგრაფთან, რომელსაც ურჩია, რომ შენ თუ გინდა, რომ დახელოვნდე ქორეოგრაფიაში, თუ გინდა, რომ შენ თავს დაარქვა, რომ ვარ ქორეოგრაფი, დღეში ერთი გოლდბერგ ვარიაცია მაინც უნდა გაიაზრო. მე მაშინ ცეკვავდი და ეს უბრალოდ ჩამრჩა, ეს ნათქვამი ძალიან ძლიერად და შემდეგ უკვე როდესაც დავიწყე მე თვითონ ქორეოგრაფიაში ნაბიჯების გადადგმა, აი ეს მისი ნათქვამი გამახსენდა და გოლდბერგ ვარიაციები იქცა აი როგორც ლოცვა ჩემთვის ყოველდღიურად. Მოძრაობა, დაკვირვება, ფიქრი, მოსმენა და აქედან გამომდინარე აი ეს სამი ძირითადი მნიშვნელოვანი მიმართულება მუსიკაშიც და ქორეოგრაფიაშიც, ეს არის ფიზიკური, სულიერი და ინტელექტუალური. აი ამ სამი ძირითადი კომპონენტის შერწყმა გახდა ჩემთვის მნიშვნელოვანი და ბახთან მე ვნახე აი ეს ფიზიკურიც, სულიერიც, ინტელექტუალურიც ინტელექტუალურიც და იქ უკვე არის უშრეტი იდეების წყარო ქორეოგრაფიისათვის. ეს ერთი მხრივ გაძლევს აი ამ აბსტრაქტულ გეომეტრიის და მათემატიკურობის და ეს განმეორებადობის უსასრულო შესაძლებლობებს, რაც არის თანამედროვე ქორეოგრაფიისთვის მნიშვნელოვანი და მეორე მხრივ აი ეს ემოციური მხარე, განცდა და ფიზიკური, პლასტიკური და სულიერი, ასე ვთქვათ, შერწყმა. Და შემდეგ აი უკვე მეორე სპექტაკლი მქონდა დადგმული, რომ შევხვდი ბატონ გიაყანჩელს, რომელიც დაესწრო ამ ჩემ სპექტაკლს და მაშინ მითხრა, რომ მე ახლა დავწერეო ახალი პატარა ნაწარმოებიო, რომელიც ეძღვნებაო ბახსო. ეს არის ასე ვთქვათ ერთგვარი ხიდიო ბახთან და შეგიძლია ეს გამოიყენო. აი ამაზე დავფიქრდი, მოვისმინე გიაყანჩელის მუსიკა ბახის თემაზე და აი ეს პირველი მცდელობა იყო მაშინ, როდესაც ბახი და თანამედროვე კომპოზიტორები დავაკავშირე ერთმანეთს. და შემდეგ უკვე მეტამორფოზები, სადაც ნიკა მაჩაიძემ ელექტრონული მუსიკა შექმნა სპეციალურად სპექტაკლისთვის. შემიძლია არ გამოხატო ახსოვანება, აუცილებლად როგორც კი გაიგებთ, რომ მეტამორფოზები კლავი დგმება, იშოვეთ ბილეთი და ნახეთ ეს დადგმა, იმიტომ რომ რაღაც არის ისეთი მართლაც გააზრებული, როგორც თქვენ თქვით, ფიზიკურად, ემოციურად და ვიზუალურად ეს ყველაფერი ითარგმნება, პირდაპირ მოდის სათქმელი, რაც ძალიან იშვიათად ხდება, მხოლოდ ბალანჩინმა შეძლო,
Chiar Jerome Robbins mă așezăm, chiar Gheorghe Alexizem așezăm, dar așa că Maria mă Alexizem, am azi mă vățăr fel să am gând să dăm. Didi mătlova. Mă grăm, ai metamorfoză pe istorie, tico e steloba, metamorfoză, tu ragza gaiera, muzica, am tucat baroco dan electronul, muzica, am dădam tlianat metamorfoză pe și aia, scarta sahobi, e sam arostrulile bebi, iho, organ, sirceșit, coreografia șit, muzica șit, da, aia se nelnela, nelnela, vepare budi. Așa nu umbrundeți, scoala prisi sațchis, tu nici ne bartuit, mi umbrundeți, sațchis. Cartuieli muzicosistuis, romelis aris nici ertați le din. Mi-o brundet, sați că muzicosistuis, romelis aris baroco, da, e ori ertați. Holodnăm holod, ce uzli, erom ga, că toți Mariam Nariman, nici romelis ga, holod, nici ertați le din, sertiti, camurce uli, mostavle, istorie, și aici sunt lep special, urat Mariam Alexisistuis, pahis mehute, partitidan, curantas. Tot Mariam. Mariam Narimanidze, nici ertea ați vedeți camur ceului. Dar urmă ați genelii, ca putem glali ceului și ulei, mă stau le. Pe specialul, Mariam Alexisistuis a vărciet sa cecoa o numeri, curanta, italiuri, cecoa, romeliți, sora drăguț Bachma ga ațoțhua, dueli țesis cecoebi, a se vede tanamedrove muzica și Bachii, se uită, i se guabrune psim sa-ți chestan, dar sunt mult lucruri. Tanamedrove. Kibetan. Mego prepoț, alien didi madlova mi da kada gihadot, ce ni gada ce mă cuvânt, asta sus mi-o ahlauda. Dar le-am să-i interesează, am bebistuit, s-ar spune, bro, ce-i mai corabil, dar le-am acoperit, dar ce-i mai trebuie, dar le-ar ce-i mai...